Telekompanija Imedi, The Prime Show Studio, Carmovit Gent. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. დერვილო? კადა. რა ვიცი, ესეთი შეგრძნება მაქვს თითქოს მთელი საქართველოს წინაშე უნდა წავსდეთ. მე მადლობა მინდა გითხრა იმისთვის, რომ ეს ჩვენი დიალოგი დღეს შედგება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ელოდება და ხალბატონი ნანა ნანუკა სტამბოლიშვილია ჩვენი სტუმარი, რომელიც როგორც ზღაპრებში ხდება, ერთ მშვენიერ დღეს გაიღვიძა აბსოლუტურად სხვა სამყაროში. მოდი სულ თავიდან დავიწყოთ ამ გადაცემის ტრადიციული კითხვა. შენ შემთხვევაში ასე ჟღერს: ვინ არის ნანუკა სტამბოლიშვილი? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო, რომ დაინტერესდი და ჩამოხვედი და დამაფასე. ნანუკა სტამბოლიშვილი პირველ რიგში არის დედა, მეუღლე, შვილი, შვილიშვილი, მოცეკვავე, მსახიობი უკვე, ეკონომისტი და უბრალოდ ადამიანი. როგორი დახასიათება იყო და ძალიან ემოციურია, რომ დაიწყე დედათი. როგორ ახერხებ იმას, რომ ეს დისტანციურად არის თქვენი ურთიერთობა, უკვე სამთვეზე მეტია, ხო, თუ არ ვთვები? ძალიან რთულია. ოჯახის წევრებისგან მოშორებით ყოფნა ჩემთვის განსაკუთრებულად რთულია, იმიტომ რომ ამდენი ხანი მათგან შორს ჯერ არ წავსულა არსად. მაგრამ როდესაც ვღებულობ გადაწყვეტილებას 100%-იანს, მაშინ ხვდები ძალიან ძლიერი და შესაბამისად მზად ვიყავი ამისთვის, ნოე. აი, რა იყო კიდე ესეთი რადიკალური გადაწყვეტილება, რომელიც მიგიღია? აი, მაგალითად ბოლო მახსენდება ჩემი ახალი სფერო დიზაინერობა, როდესაც გადავწყვიტე, რომ უნდა დამეწყო ეს საქმე. აბსოლუტურად მოულოდნელად მივიღე ეს გადაწყვეტილება, მაგრამ 100%-იანი და შესაბამისად ყველაფერი ისე წავიდა, იმაზე კარგად წავიდა, რასაც ველოდი. იყოლა მოასწარი ბოლომდე. სამწუხაროდ თუ ეს დაემთხვა ეს ამბავი? ეს დაემთხვა არა, დაახლოებით 3 წელი ვაკეთებდი ამ საქმეს, მაგრამ თან დაემთხვა პანდემიის პერიოდი. მიუხედავად ამისა, ძალიან კარგად მიდიოდა ჩემი ეს ამბები, იმიტომ რომ ემიგრანტებში ძალიან პოპულარული იყო. ჩემი სამოსი არის თანამედროვე სამოსი ქართული ტრადიციებით, შესაბამისად ყველა ქართველ ძალიან მოსწონს ეს. და მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის პერიოდში გაჩერდა ყველაფერი, ჩემი ეს საქმიანობა არ გაჩერებულა. ეხლა შენი გაცვია? რა თქმა უნდა. შენ შულზე მოგვიყევი. რითიც დავიწყეთ საუბარი. აი, რომ მკითხო ანგელოზი როგორიაო შენს წარმოსახვაში, ეს არის ჩემი შვილი, ჩემი თაისია. ეხლა როგორი ადამიანის ვარ, ნოე, არის მისი დამსახურება. ძალიან გამაძლიერა. ამ თემაზე ეხლა ძალიან სიღრმისეულად არ მინდა საუბარი, მაგრამ მოვადრო. ამას მგონი ცალკე გადაცემა დაჭირდება და აუცილებლად ჩემს მეუღლესთან ერთად ვისაუბრებ ამ თემაზე. ეს ალბათ ეხება ამ გადაწყვეტილებას შენ საქმეს, არა? არა, არ ეხება ამას. სულ სხვა თემაა. ნანუკა როგორი ინტერია, ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა. ჩემი შვილი გვაძლიერებს ჩვენ და ყველა ჩვენი გადადგმული ნაბიჯი ეძღვნება მას. ჩემი თაისი არის ანგელოზი, ძალიან მიყვარხარდე და ჩემი ყველა ნაბიჯი გეძღვნება შენ. ბედნიერება.
როგორი კითხვა? Ბედნიერებაში ძალიან ბევრი ემოცია მოდის ერთდროულად. Ბედნიერება არის ბევრი წვრილმანი ერთად. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი ოჯახი. Მაგას გეკითხე. ხო, აი მათი კარგად ყოფნა, მათი კეთილდღეობა, როცა ვიცი რომ კარგად არიან, ჯანმრთელად არიან, არაფერი არ აკლიათ. Ay gari çemtüz bedenere bak. Mati gimiliz dana huam. Ne nukar uakliyat eka? Arakliyat etsi oğul dğe ekla. Oda merte sağuk unia da. Ay dilidan sağamam da. Sosyal urkselis meşve obit. Video tuvalit sağubrov taserom. Sotar tuliya makram. Yocak zimogu gəv. Şoblev zimogu. Ყველაზე ბედნიერი ბავშვობა მქონდა. Იმხელა სიყვარული, იმხელა სითბო მაჩუკეს მე, რომ დღემდე გავცემ და არ ვთავრდება. დაიბადე? ქალაქ ბათუმში. უმშვენიერეს და ულამაზეს ქალაქში და ჩემი ბათუმელობით მე ძალიან მომაყობ. Იმიტომ რომ ეს არის ძალიან ესეთი საპასუხისმგებლო სტატუსი ჩემი აზრით. Არ ვიცი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს ოჯახის წევრებს, ჩემი ლაღი და ბედნიერი ბავშვობისთვის. ჩემს მშობლებს, ჩემს ბებოს და ბაბუს, დეიდას, ბიძას, მამიდას, ბიძას, აი ყველა, ძალიან დიდი ოჯახი მყავს და ძალიან იღბლიანი ვარ. ახლა მომიყევი ცეკვის როლზე შენს ცხოვრებაში. Სად გაჩნდა? ცეკვა. Ფათაშორის ძალიან გვიან დავიწყე ცეკვა. დაახლოებით სერიოზულად ცეკვა დავიწყე 13 წლის ასაკიდან, როცა ბავშვისთვის ეს საკმაოდ დაგვიანებული ასაკია. Მანამ მიიყო რაღაც პერიოდი სკოლის პერიოდში, რამდენიმე თვე მიმიყვანეს, მაგრამ ეს არასერიოზული იყო. 13 წლის ასაკში მივედი, იმიტომ რომ ძალიან მოხრილი დავდიოდი. Servis manera mkonda ძალიან ცუდი და ამიტომ გადაწყვიტეს მშობლებმა რომ ამის გამოსასწორებლად ხერხემალი გაემართათ ცეკვა. კი. მაგრამ რომ მიმიყვანეს დიდების ანსამბლისთვის ვიყავი გამოუცდელი და პატარების ანსამბლისთვის დიდი, მაგრამ ქორეოგრაფი აღმოჩნდა ჩვენი ნათესავი და დაგვთანხმდა რომ უბრალოდ ვენახე და რომ ნახა ძალიან მოვეწონე და მიმიღეს. Და როგორც აღმოჩნდა, აღმომაჩნდა ნიჩი და ძალიან მალევე პატარების ანსამბლიდან გადავედი დიდების ანსამბლში და რაღაც 5 თვეში აღმოჩნდი უნივერსიტეტის ანსამბლში. ეს ძალიან დიდ წარმატებასთან ასოცირდებოდა მაშინ. თუმცა ეხლა ვეღარ ცეკვა. ეხლა ვეღარ. კარგი ნატრება? ძალიან მენატრება. სცენის მტვერი, ამით რომ მოიწამლები. Მაგრამ აუცილებლად დაუბრუნდები ალბათ, ნახოთ. ძალიან ემოციურად, ძალიან თბილად მოიხსენიე ბათუმი და ბათუმელობა, შენი ბათუმელობა და მოდი ამ ქალაქზეც გვითხარი. საქართველო ხო ნიჭი ერთა საბადოა. მაგრამ აჭარაში მათი რაოდენობა არის უხვად. უნიჭიერესი ადამიანები ცხოვრობენ ბათუმში. განსაკუთრებით სიმღერა, ცეკვა, აი ხელოვნების კუთხით. ძალიან ბევრი არიან. შენს ოჯახში თუ არიან, თუ იყო ვინმე ისეთი, ვინც განსაკუთრებით გამოირჩეოდა შემოქმედებითი კუთხით? Არა. Ანუ შენ გახსენი. კი, ხელოვნების მიმართულებით კი. დარწმუნებული ვარ, არაერთგზის გიფიქრია და არა მარტო შენ. Როგორ გადანაწილდა ისე რომ შინაარსობრივად შენმა გვარმა ასეთი დატვირთვა მიიღო? ნანუკა სტამბოლიშვილი უკვე შეიძლება ითქვას და ნაადრევი არ არის, დაფუძნდა სტამბოლში. ქართული გვარია ქობულეთიდან, სოფელი ლეღვადან. ხო. ნამდვილად ქართულია, ქართველი. კი, დიდი მითქმა მოთქმა გამოიწვია ამ გვარმა. ბევრი წერდა რომ
თითქოს გადავირქვი, რადგან სტამბოლში ხა ჩამოვედი. ბევრი რაღაც მსმენია ჩემს გვარზე, მაგრამ ზუსტი ინფორმაცია მაქვს, თქო რო გითხრა, არა. Თურქეთში ვიმყოფებით ახლა, ხო? თურქეთში არის შენი ბოლოთვების მოღვაწეობა და თურქი თუ ხავს ვინმე? ან დედის მხრიდან. ხო. ჩემი ბაბუს დედა. ხო. აი, ძალიან. ვარ ისე ძალიან. ხო. მესამე თაობა. კი. ანუ ბაბუა ჩემს დედა, კი, იყო თურქეთიდან. რამდენად რთულია ემოციურად გადაწყობა, როდესაც აი ესეთი კარდინალური ცვლილება ხდება შენს ცხოვრებაში, ერთი რეალობიდან მეორეში? რა თქმა უნდა რთულია, ნოე. სულ სხვა რეალობაში იღვიძებ, აბსოლუტურად სხვა ქვეყანა, ახალი ენა, წარმოიდგინე, ახალი ადამიანები, ახალი სფერო. მე ჯერ ნახე ჩემ შემთხვევაში, წამოვედი ჩემი საყვარელი ქალაქიდან, დავტოვე ჩემი საყვარელი საქმიანობა, საქმიანობები, რამდენიმე საქმით ვიყავი დაკავებული. ვარ ოჯახისგან შორს, მართალია მოდიან მიდიან, მაგრამ მაინც შორს ითვლება. და დავიწყე აბსოლუტურად ახალი საქმიანობა, სახეობა, რომელიც არის ახალი. მანამდე არ ვიყავი მე ამით დაკავებული. ეს არის პირველი როლი ჩემთვის, ნოე, და თანაც მთავარი როლი არის უდიდესი პასუხისმგებლობა. როგორ ფიქრობ, იღბლიანი ხარ? ძალიან. აი, როგორ მოხდა აი ეს ამბავი შენს ცხოვრებაში, ეს დღე გაიხსენე? როდესაც გაიგე, რომ ძალიან ახლოს იყავი სერიალში მთავარი როლის დამტკიცებასთან. ნახე, გვარით დავიწყეთ, ხო, რაღაც სტამბოლიშვილი სტამბოლში. ეს თემა ყოველთვის იყო. ბოლო 2-3 წელი თურქეთიდან მოდიოდა შემოთავაზებები. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს. კონკრეტულად, ხო, აი თურქეთიდან, ეს ძალიან სერიოზულად იყო რაღაცებზე საუბარი. ხო. სოციალური ქსელის მეშვეობით ხდებოდა. აი, რა ტიპის ინტერესი იყო? დაიწყო იმით, რომ სოციალურ ქსელში გამომიწერა რამდენიმე ცნობილმა რეჟისორმა. მომწერეს და მისთვის კითხვები დაინტერესდნენ, რითი საქმიანობდი. მერე შემოვიდა რამდენიმე შემოთავაზება, მაგრამ ვერ ვღებულობდი გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ძალიან რთულია ესეთი გადაწყვეტილების მიღება. ბევრი მიზეზი იყო ამისთვის: ენის ბარიერი, ამ სფეროში გამოცდილება, შიში, უნდობლობა. მაგრამ საჭირო დროს დამეკავშირდა ისეთი ადამიანი. ვინ? აიჰან ოზენი. ბატონი აიჰან ოზენი, რომლის მიმართაც რაღაც განსხვავებული ნდობა მქონდა. ვინ არის, მე არ ვიცი. ეს არის რეჟისტორი, ჩვენი მთავარი რეჟისტორი, საოცარი ადამიანი. არ ვიცი, ძალიან იღბლიანი ვარ, რომ სწორედ პირველი პროექტი მასთან ერთად მაქვს. ძალიან, ძალიან კარგი ადამიანია. ყველაფერში მეხმარება, ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს და უბრალოდ ჩემ მასწავლებელია. დაგიკავშირდა და გადაწყვეტილებამდე როგორ მიხვედი? ძალიან უცებ მივიღე გადაწყვეტილება, მაგრამ მარტო არ მიმიღია ეს გადაწყვეტილება. სხვათა შორის მაინც ფიქრობდი და მეშინოდა, მაგრამ ძალიან დიდი წვლილი აქვს ამ გადაწყვეტილების მიღებაში ჩემს მეუღლეს. ვიცოდი მაგას, რომ იტყოდ. ხო, არ მომცა უფლება, რომ თავი შემეკავებინა და არ წამოვსულიყავე. მადლობა მას ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ ჩემი ასეთ. რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას ესეთი ტიპის მხარდაჭერას? ძალიან დიდი. ძალიან დიდი, ნოე. როდესაც უკან გიდგას კლდესავით ადამიანი, ყველაფერს აკეთებ ისე, როგორც საჭიროა. თავისუფლად, იმედიანად. როგორ გაიცან? ჩემი მეუღლე 16 წლის ვიყავი. აი, ხო, ახსენე უნივერსიტეტის ანსამბლში გადავედი, თქო. მივდიოდი გასტროლზე კაბადოკიაში.
İm periyodçi, çemi meoğlis mama iqo universitetis rektori. Da gastrolze gamoqvaqola misi şvili. Da gavitsani gastrolze Lasham Geladze. Ara chovlebrevi pirovneba. Qolasgan gansqovebuli. Ramdenat male miiqet gadazqvetle. Tekstmedi cilidan 20 წლამდე ვიყავით შეყარებულები და 20 წლის ასაკში მივიღეთ გადაწყვეტილება რომ დაოჯახებულიყავით. Რამდენად ქონდა მოლოდინი რომ ასეთ სიტუაციაში ასე დაგიდგებოდა გვერდში რაც მე ვიტყოდი რომ ძალიან ბევრი ქალისთვის არის ფუფუნება. კი. Çemi meugle isiz ekonomistiya profesiyit mushaobs meriyashi ekhlaris konebis martvis ganqopilebs upravsi zalyan nichey da chkveni adamienia pativtsemuli no itsi rogori adamienia qovltvis maotsebs misi gadaqvetilebebit es gadaqvetilebats chemtvis moulodneli iqo arvelodebodi imitom rom იმიტომ რომ იმიტომ მაინც გენატრება ჩამოდის ხოლმე მენატრება ხო რა თქმა უნდა ნანუკა მაყურებელს კი მანამდე შევახსენებ რომ ამ გადაცემის ტრადიციული და უცვლელი საამაყო პარტნიორია კრედო ბანკი რომელიც თავის მომხმარებელს ყოველთვის განსაკუთრებულ შეთავაზებებს უკეთებს. ამ შემთხვევაში გულისხმობ მაღალი დონის პრივილეგირებულ სერვისს სახელწოდებით კრედო რჩეული, რომლის მომხმარებელს საშუალება აქვს ყოველთვის ისარგებლოს როგორც პირადი საკრედიტო ოფიცრის, ასევე ინდივიდუალური ბანკირის სერვისით. გახდით კრედო რჩეული და მიიღეთ ყველაზე მაღალი დონის საბანკო მომსახურება საქართველოში. როგორ წარმოგიდგენია შენი ხვალინდელი დღე? როგორ წავა შენი ცხოვრება? თუნდაც ადგილმდებარეობით, თუნდაც ყოფნით, როგორ ხედავ? კაი ესე ვთქვა, უახლოეს 10 წელიწადს. წლებია იცი როგორ ცხოვრობ, მოლოდინს არ ვიქმნი. ვტკბები დღევანდელი დღით. კაი, მაშ სხვანაირად კითხავ. Gak tuara gatavise puli isrom uakhlos tslebi sheizleba mogitsios saqopna shor sheni saqvareli batumitan ara anu gaulbi khar fikrebs ke molodis rato ar vikni itsi სამომავლოდ რო წარმოვიდგინო რაღაცები როგორც მინდა და ისე რო არ გამოვიდეს ვიქნები უკმაყოფილი. იცი რა გინდა? ყველაფერი კარგი მინდა. მაქსიმალისტი ვარ ხვდები? ხო. ამიტომ დღეს რა რეალობაც მაქვს ვცდილობ რომ ეს გავაკეთო მაქსიმალურად კარგად. მთელი ჩემი ენერგია, ჩემი ყურადღება ჩავდო და მივმართო ამისკენ. დღეს ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ მაქსიმალურად კმაყოფილი ვიყო ჩემი თითეული ნაბიჯით. შესაბამისად, ყველაფერი კარგად უნდა იყოს მომავალში. მოყევი ხა იმ სერიალის შესახებ, სადაც თამაშობ. ეს არის ახალი სეზონი. ძალიან საინტერესო სერიალია. დიდი პასუხისმგებლობა ახალ სეზონში შესვლა. Radgan maqurebeli shechveulia tsinem sakhiobs khom khomasea shesabamisat vetsdebi amovaleobas tavi gavartva ghirseulat zalyan dit patius tsem tsinem sakhiobs vints tamashobda am serialshi radgan zalyan didi zalisxmeva da shroma chato ამ სერიალის პოპულარიზაციაში, ესე ვთქვათ, ძალიან პოპულარულია ეს სერიალი, არა მხოლოდ თურქეთში, არამედ ძალიან ბევრ ქვეყანაში, დაახლოებით 30 ქვეყანაში გადის, როგორც ვიცი. და ავიღე ეს დიდი პასუხისმგებლობა და იმედი მაქვს, რომ ღირსეულად გავართმევ თავს.
Ha, titon gadaghebis protsesze moguqevi, ramdenat rtulia, tu ramdenat martivia, ramdenat siamonebas igeb, ramdenat igrlebia es moguqevi shiginit. Shiginit ra khteba. Chven sheguzlia es qolaperi nakhot. Siamonebt. Senanuka sana miwa dziritad lokatsia, sadats serialis gadaghebobi mimdinareobs, mitkhai ramdenat gagichirda ro sheleodi tsekvas da shen sansam batums, kho? Ki. Sul სახელს ვიტყვი ენვერ ხაბაძის სახელობის სახელმწიფო ქორეოგრაფიული ანსამბლი ბათუმი. Ეს არის ჩემი მეორე ოჯახი. Ძალიან იღბლიანი ვარ ნოე, რომ სწორედ ამ ანსამბლში მივედი და დავიწყე პროფესიული თვალსაზრისით ესე ვთქვათ ცეკვა კი და იმიტომ რომ არაჩვეულებრივი კოლექტივია, არაჩვეულ ძალიან ბევრი რამე ვისწავლე მე მათგან და მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს, როგორც მოცეკვავეებს, ესევე ქორეოგრაფებს. იღბლიანი ვარ მოკლედ. აა და იცი რა მაინტერესებს? თავისუფალ დროს რას შევი? ანუ რამე გართობის რამე საშუალებები გაქვს, იმიტომ რომ დღის რაღაცა კონკრეტულ მონაკვეთში ალბათ არაფერს არ აკეთებ, როცა ამთავრებ. ხო, იმას რა ქვია? სამუშაო პროცესი. ნარც თამაშობ. ვისთან? კომპიუტერში? არა. აბა. აა ჰალილთან ერთად, დანარჩენ მსახიობებთან ერთად, ძირითადად ჰალილთან ერთად. მე მგონი ერთი პარტია მე და შენც უნდა ვითამაშოთ. კი ბატონო, მზად ხარ? ხო, ოღონ ჯერ ჩავწეროდი და მე. კარგი, წავა. ეს პერსონაჟი ყავს. არა, არა, ის არ ჩავსად გეღა. წადი. წადი. აუ. ეს არ აი, ძო, დაშო, გადაიღე. ერგულაბი. ერგულაბი. არ არის კადრში ძროხა. იო, არ შეიძლება. ეს არ გვიშლის, კაცო. ერგულაბი, შო, ფიქტე. საკმაოდ დიდი ტერიტორია, როგორც ხედავ. კი, ძალიან დიდი სახლია. კონაქს ეძახიან. დიდ სახლებს აქვს. ბევრი ოთახია, ძალიან ბევრი ლოკაციაში იგნის განთავსებული და ახლა შევიდეთ, გველოდება ჰალი და გავესაუბროთ. ჰალი მე მოვიდა. გესალმებით უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის პატივია და ძალიან დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ ამ საუბრისთვის დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი. პირველი კითხვა ნანუკაზეა გამოდინარე იქიდან რომ ეს გადაცემა ნანუკას ეძღვნება და ასეთი კითხვა ნანუკა როგორც ახალბედა მსახიობი სერიალში რამდენად მალე მოახდინა ადაპტირება როგორ მიიღო გადამღებმა ჯგუფმა როგორ მიიღეს მსახიობებმა da როგორ მიიღო მაყურებელი. Emanet dizisi için Nanuka'nın gelmiş olması, onun farklı bir ülkede böyle yoğun bir tempoda, farklı bir dilde çalışıyor olması gerçekten hem bizim için değişik bir durum, hem onun için farklı bir durum. Emanet için yeni bir renk, bir farklılık oldu. Hikayenin devamında senaryoda olması gereken karaktere çok iyi hizmet ediyor, çok yetenekli, bu konuda özverili ve çalışkan. İzleyici memnun durumdan ve onlar da heyecanla serüvenin, hikayenin nereye doğru evrileceğini merak ediyor. Nanuka'nın rolü de ahasiyetliydi. Yani oyunculuk Nanuka'nın çok istediği bir iş olduğu çok belli. Bunun için çok çaba sarf ediyor. Yani az önce de söylediğim gibi farklı bir
dili olan farklı bir ülkedeki farklı bir kültürde çalışıyorsunuz ve o ülkenin dinamiklerine göre şekillenmiş bir senaryonun içerisinde sizin ait olmadığınız veya yabancı olduğunuz bir kültüre dair bir hikayeyi canlandırmaya çalışıyorsunuz. O da bu aralıkta çok iyi performans gösteriyor diyebilirim. Çünkü dilimiz farklı, Emanet dizisinin Türkiye'deki diğer güncel dizilerle olan diyaloğu, dili de farklı. Yani ekstra zor bir durumun içerisinde. Fakat çok çaba sarf ediyor, çok çalışkan, yorulmuyor. Bütün enerjisini, azmini ve motivasyonunu canlandırdığı karaktere hayat vermek için gösteriyor. Bu da memnun edici bir durum. Biz de bu çabayı saygıyla karşılıyoruz ve karşılıklı yapmamız gereken işimizi yürütüyoruz, öyle diyebilirim. Ay zustat amazıya şimdi kitva განსხვავებული ქვეყანა ახსენეთ და ზოგადად საქართველოში ძალიან პოპულარულია უკვე თქვენი სერიალი და თქვენი როგორც მსახიობმა, როგორც არტისტმა რა იცოდით საქართველოს შესახებ და ეხლა რა იცით? Öncelikle Gürcistan'da çok popüler olduğunu bilmiyorum ben bu dizinin. Çünkü dünyanın yaklaşık 30'dan fazla ülkesinde yayınlanan bir dizi. Ve yayınlandığı ülkelerde de çok sevildiğini biliyorum. Gürcistan biraz da daha fazla olarak hayatımıza Nana'yla birlikte dahil oldu. Çünkü yani farklı bir doku ve farklı bir kan buradaki diziye farklı bir hayat getirmiş oldu. Gürcistan hakkında çok fazla bir şey bilmiyorum açıkçası. Yani sadece Nino ve Ali mi? O heykeli görmüştüm. Yani o etkileyici bir şeydi. Onu biliyorum, onun simgelerinden birisi olduğunu. Batum'da. Tabii oradaki izleyicilerimizden daha evvelinde de bize güzel onur edici hediyeler geliyor. İzlediklerini ve beğendiklerini ifade eden mesajlar da alıyoruz. Bu bizi gerçekten şevklendiriyor, mutlu ediyor. Mutlu etmek. Mutlu ediyor. Fazla bir şey bilmiyorum. Sadece diliniz bu arada çok zor. Yani Gamarcobar ve Rogorakar, değil mi? İki şeyi biliyorum. Onun dışında da ezberleyemiyorum yani. Zor bir dil. Tebrik ederim. Candaba da biliyorum. Candaba. Zor sahnelerle karşılaştığımız zaman evet. Bir candabamız var yani. Sulan boksu Rusya İsertuli senesi candaba ise itkı. Zarmatsonza zitva. Yani o bizim gizli isyanımız. Öyle söyle. Talen uxesh, xist personaj tamashobt da gasagebia ro ganshovdeba realurat hali tsorebisgan im personajisgan romeli serialshi aris da albat jurnalistebi khshirat am kitkhvasats gismeven. Gisvaven. Tuntsa ramdenat rtulia kontrastulat ganshovebuli prototipis tamashi. Romelit şeyin personizgen zaten ganskoldeba. Şimdi Yaman Kırımlı karakteri zaten farklı bir hayatı olan, kendi ayakları üzerinde duran, küçük yaştan hayatın zorluklarını öğrenmiş, ailesine sahip çıkmaya çalışmış bir adam. Ve bu hayatta var olan iyisiyle kötüsüyle, arka sokaklarıyla, ışıltılı caddeleriyle ne varsa hayatta tutunmak için her şeyi bilmiş, görmüş. Ve bu tür durumlarda da nasıl davranması gerektiğini çok iyi öğrenmiş bir karakter. Dolayısıyla hayata karşı çok da eğlenceli taraftan bakabilen birisi değil. Daha sakin, durağan, ayakları daha fazla yere basan bir karakter. Bunu canlandırmak büyük sorumluluk gerektiriyor aslında. Çünkü siz izleyicinin de hayalinde yaptığınız her hareketle veya her ifade ettiğiniz repliğiyle de olsa bunun ağırlığını taşıyorsunuz yani. Herhangi bir kaçamağı olmuyor bu durumun. Normal hayatta Halil herkesin bildiği gibi işte eğlencesini bilen, işte kendine zaman ayırabilen. Benim farklı yönlerim de var tabii ki. Müzikle de uğraşıyorum, işte sanatın diğer dallarıyla da uğraşıyorum. Oyunculukla da uğraşıyorum. Yani Halil'den tamamen farklı olan tarafını canlandırmak hoşuma gidiyor. Yani bu eğlenceli, keyifli bir şey. Karakteri de içselleştirdiğim için, Yaman Kırımlı'yı çok benimsediğim için zor olmuyor benim için. Kolay. Sonra da miskit kamidoda ramdinat gehmarebat
თქვენი მომღერლობა სამსახიობო კარიერაში და თუნდაც სერიალების თამაშში. Şimdi ben şarkı sözü yazarlığı da yapıyorum. Bu diğer röportajlarımda da söylediğim şey şudur. Bu iki işte de duygular ön planda. Yani bir duyguyu aktarmak gibi bir durum söz konusu. Oyunculukta da böyle, şarkıcılıkta da böyle. Yani söz müzik yapabiliyorsanız, şarkının sözünü, müziğini yazıyorsanız oradaki duyguyu aktarmak üzerine bir iştir, bir eylemdir bu. Yani sadece şarkı söylüyorsanız var olan bir şeyi yorumlamak, bu da bir yetenek, bu farklı bir durum. Şimdi oyunculukta da karakterinizi içselleştiriyorsunuz ve onun hayatına dair duyguları karşı tarafa aktarmak, geçirmekle mükellefsiniz, görevlisiniz. Dolayısıyla ikisinin birbirine ortak çok fazla yönü var. Çünkü duygu, ikisinin de temelinde duygu yatıyor. İyisiyle kötüsüyle o duyguyu karşıya aktarma çabası. Şarkı söylerken bunu bir melodinin içerisinde seçtiğiniz cümlelerle dile getiriyorsunuz. Ama oyunculuk bunun için çok daha özgür bir alan, çok daha geniş bir alan. Çünkü sürekliliği olan bir durum var. Ve daha farklı duyguların içerisine girebildiğiniz bir durum var. Duygusal anlamda çok daha zengin bir durum. Dolayısıyla ikisinin birbirini beslediği yer çok fazla. Zaten dediğim adlaba interviews twist da რატქმა უნდა წარმატებას გისურვებ და გისურვებთ რომ ასევე მალე ჩამოსულიყავით საქართველოსში და გენახოთ ჩვენი ლამაზი ქვეყანა და გაგეცნოთ თავი თქვენი ძალიან დიდი რაოდენობა გულშემატკივრებისთვის. Çok teşekkür ederim. Ben çok teşekkür ederim. Sağ olun. Hayatınız olsun. Çigo personalla çiğniz. Yeni tuvalet çekiliyat ne kadar ham deni adam yani. Bu şovs makro yetiş seniz kadar yapası. დავიწყეთ? დავიწყეთ მზად ხარ წაგებისთვის? აჭარელ ქალს როგორ მეგიბრები? დაიწყე. პანჯიაკი. პანჯიაკი. დუიაკიზე ვერ გარის გავა. ანგერი იყოს. გიხსნე. სეიაკი. არა, ისე ძალიან დიდი სიამოვნება. აი ამ თურქულ გარემოში ყოფნა. ჩაი, ნარდი და მთლიანი გარემო ზოგადად. ო, მაგრამ აქედან ვერ გადიხარ. არა, უშავს, აქედან ხო გავდივარ. წავაგე ხო. აბა კამერაში თქვილო წააგე. დამთავრდა ბავშვობა. ერთი ხელით დაამთავრე? ერთი წინდა? კი. აი. აი, ეხლა ოღონდ მოგეთმაი, მეგობრობამ გაიმარჯვა რა. ერთით-ერთი. არასოდეს დანებდე. ნანუკა სტამბოლში. გადამღები ჯგუფი არის არაჩვეულებრივი. ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნოე. როცა გაქვს ენის ბარიერი, როცა ეხლა ერკვევი ამ სფეროში, ძალიან მნიშვნელოვანია როგორ დაგიდგებიან გვერდით. Ამ შემთხვევაში ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ პარტნიორიდან დაწყებული არაჩვეულებრივი პიროვნებაა. კი, ჰალილ იბრაჰიმ ჯეიჰანი ძალიან მეხმარება, ძალიან გვერდით მიდგანს, განსაკუთრებით პირველ პერიოდში ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩემი რეჟისორი, ნუ არაჩვეულებრივი პიროვნება, პროდიუსერები. არ ვიცი, ერთმანეთზე უკეთესები არიან. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან გამიადვილეს ესე ვთქვათ
ეს საქმიანობა. თუმცა რაღაც გარკვეული ნეგატივიც იყო, ხო, შენ ახსენე წინა მსახიობი თამაშობდა და მე რაღაცა მოხდა იქ შეწყვიტა, ხო, თუ რაღაცა ხო, ეს დავა არის დღემდე მე როგორც ვიცი. Თუ რამე აგრესია ხო არ იყო მაყურებლისგან, იმიტომ ხშირად ხდება რომ ერთი მსახიობი მიდის, მეორე მოდის, სანამ მიეჩვევიან რაღაცა ტალღა ყოველთვის არსებობს. ამ საკითხთან დაკავშირებით მე ძალიან ზოგადი ინფორმაცია მაქვს, იმიტომ რომ ეს ამბავი მე არ მეხება. Მე რომ მივიღე ეს შემოთავაზება უკვე დამთავრებული ქონდა წინა მსახიობს და გასული იყო სერიალიდან. 32 წლის ისე გავხდი ნოე ჰეითერს რასაც ეძახიან, რა იყო არ ვიცოდი, იმიტომ რომ არ მახსენდება ერთი ადამიანიც, ვისაც ჩემზე არ ვიცი, ან ცუდი დაეწერა, ან ცუდი არ მახსენდება და უცებ სამწუხაროდ ძალიან ძალიან ბევრი ადამიანის აგრესია დავინახე ჩემს მიმართ დაუმსახურებლად თანაც. არაფერ შვაში რო არ ვიყავი. მესმის რომ ძალიან დიდ პატივს სცემდნენ, უყვარდათ წინა მსახიობი, წინა წყვილი. ანუ ჩემზე კი არ იყო პრობლემა კონკრეტულად. არც ერთი მსახიობი. ვერ გაიგეს რა მოხდა. ვერ გაიგეს რა მოხდა, ხო? ბევრი მე მადანაშაულებდა. რა თქმა უნდა რეალობას არ შეესაბამება. ძალიან ბევრ რაღაცებს წერდნენ, მაგრამ გონი ნელ-ნელა უკვე დაინახა ყველამ, რაც არის და რაც მოხდა. და დადებითისკენ იცვლება მათი ემოციები და ემოციები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მიდგომა სრულად აღმოიფხვრება ძალიან ახლო მომავალში. მსახიობები, შენი კოლეგები, შენი მეგობრები, ახალი მეგობრები, ვისთანაც ერთად გიწევს ყოველდღიურობა, აი მათ რა იციან საქართველოს შესახებ? ეს არის ძალიან ისეთი თემა, ნოე. მეგონა, რომ ძალიან ბევრი რამ ეცოდინებოდათ საქართველოს შესახებ და რომ ჩამოვედი, აბსოლუტურად სხვა რეალობა დამხვდა. და ძალიან არასასიამოვნო იყო ჩემთვის. იმიტომ რომ მეურმა ისიც კი არ იცოდა, რომ განსხვავებული დამწერლობა გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ მეზობელი ქვეყანა ვართ. გამარჯობა, მე ძალიან მიჩეული ვიყავი ახლა მეზობლები ქვეყნებიდან. გამარჯობა, როგორ ახარ, გენაცვალე, ეს სიტყვები მინიმუმ მაინც იციან. აქ სამწუხაროდ ეს ვერ დავინახე. მაგრამ ახლა გონი მთელმა გადამღებმა ჯგუფმა იცის გამარჯობაც, როგორ ახარ. დილამშვიდობისა, ვასწავლი ყველას კი ბატონო. და ძალიან დაინტერესებულები არიან საქართველოსი. აი ხა ზაფხულის პერიოდში დასვენებები როცა გვექნება, ძალიან მუნდათ საქართველოსში ჩამოსვლა, კერძების დააგემოვნება, სულ ჩვენს კერძებზე ვლაპარაკობდა. ჩვენ სიმღერაზე და ცეკვაზე და ღვინოზე და რა ვიცი ყველაფერზე და ძალიან დაინტერესებულები არიან და იმედი მაქვს რომ ამ ზაფხულს მოახერხებთ ამის ორი. აპირებ რომ ჩამოიყვანო. კი, ძალიან დიდი სურვილი მაქვს. 20 წენა გაიხსენე შენს ცხოვრებაში. წენა? ხო. მე ამჯერა ეხალო 32 წელი ისე იცხოვრე რომ არავის არ უწენინებია შენთვის. რა თქმა უნდა წენები. აი რა არის რაც გახსოვს? შეიძლება მეგობარმა, შეიძლება არა ნახე. ყოველთვის ვცდილობ რომ ეს ნეგატიური და უარყოფითი რაღაცები რაც ხდება ჩემს ცხოვრებაში არ დავიმახსოვრო და წარსულს ჩავაბარო. თავისუფლება რაში? თავისუფლება? ხო. როცა ხარ თავისუფალი, როცა მართავს საკუთარ თავს, როცა ზეგავლენას ვერავინ ახდენს შენზე. შე რა ასაკში ისწავლე საკუთარ თავზე მართვა, საკუთარ თავის მართვა. ესე კონკრეტულად ერთ დღეში ეს არ ხდება, ნოა, ეს ცხოვრების გამოცდილება არის. ცხოვრების გამოცდილებით მიდიხარ ამ ეტაპამდე ჩემი აზრით. საკუთარ თავთან მუშაობა არის საჭირო, რომ ეს გაითავისო და გაიაზრო. შრომის მოყვარე ხარ? კი. კი. მაქსიმუმ ვცდილობ, რომ
რაც შემიძლია მაქსიმალურად დავიხარჯო. Თუ რაიმე საქმეს მოვკიდე ხელი, კი. თურქი მაყურებელი როგორია? აი, რით განსხვავდება ქართველი მაყურებლისგან? ძალიან კარგები, ძალიან თბილები. სერიალი რომ დაიწყო და პირველად სამი სერიის შემდეგ მომიწია ქუჩაში გასვლა, ჩემ და გასაკვირად ეგრევე მოვიდნენ, მიცნეს. Როცა ხედავენ თუ გიცნეს, აუცილებლად მოდიან, გეუბნებიან ძალიან ძალიან თბილ სიტყვებს, ითხოვენ ფოტოების გადაღებას. ამ ბავშვი მგონი ცოტა განსხვავებულები არიან ჩვენებისგან. კი. ეს უფრო სასიამოვნოა. რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა. ეს სასიამოვნოა ყველასთვის, ნუ. რამდენად რელიგიური ხარ? ღმერთის ძალიან მწამს. Ღმერთი არის ყოველთვის ჩემს გვერდით. გრძნობ ამას. კი, ფიქრია, იქითა სამყაროში რა ხდება? სადაც ერთად მოხვდებით, ერთ დღეს ყველა მოხვდებით. ყველაფერი კარგი ხდება იქით. ცუდი არაფერი არ ხდება? როგორი პოზიტიური სულის მატარებელი ადამიანია ნანუკა, იმიტომ რომ ეხლა მე მაყურებელს მივმართავ. ძალიან ბევრ კითხვას გამაოგნებელი ოპტიმიზმით პასუხობს, რაც ჩემს პრაქტიკაში ძალიან იშვიათია. და ოპტიმისტი ხარ ესეთი? კი. ქართული სერიალიდან რომ მიიღო შემოთავაზება ესეთ კარგ როლზე, რას იზავდი? განვიხილავ და ვაფიქრებ, ხო წარმოგიდგენია უკვე. განვიხილავდი აუცილებლად და თუ ყველა კრიტერიუმს დააკმაყოფილებ და რა თქმა უნდა დავთანხმდები, ნოე, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ქართველია. სხვა შე რა გააკეთე, იცი, რომ არაერთხელ მიფიქრია, ხო, ანუ შენს გამოჩენამდე თურქულ სერიალში წლებია, ხო, თურქული სერიალი არის ჰიპერპოპულარული ჩვენს ქვეყანაში, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენთან განსაკუთრებით, ხო? თითქოს რაღაცა ის სნობურის მიდგომა გვესმის, რომ აუ, ისევ თურქულ სერიალი და სინამდვილე გვანახებს, რომ ყველა მაინც თურქულ სერიალს უყურებს, ხო? როგორ ფიქრობ, რაში ამის აიდუმლო? არ ვიცი, ბევრი მიზეზია ამის. სცენარი პირველ რიგში ძალიან მისაღები უნდა იყოს მაყურებლისთვის, რეალობას უნდა შეესაბამებოდეს. ძირითადად თურქული სერიალები ცხოვრებისეულია. ანუ ყველა ადამიანი რაღაც როლში საკუთარ თავს ხედავს და ალბათ ეს არის ყველაზე დიდი მიზეზი. და ძალიან შრომის მოყვარეები არიან. საათივით აქვთ, ნოე, ყველაფერი აწყობილი. საათივით არა, წუთი წუთზე, წამი წამზე. აი, ესეც რომ მოხვალ. საცობების და მიუხედავად. აი, ეს მოუგნებს. სტამბოლში რა საცობებიც არის, იცი, ძალიან კარგად და ამის მიუხედავად გამორიცხულია, სამი თვე აქ ვარ. გამორიცხულია, ვინმე დააგვიანოს. არ ვიცი როგორ თვლიან ამ ყველაფერს. აი, მაგალითად მე ველოდები ხოლმე, როდის მომაკითხავენ და მე არ მახსენდება დღე, როცა დაეგვიანოს ცხოვლს, მაგალითად. არ მახსენდება. ჩვენთან მეც ზოგჯერ ცუდად ვიქცეოდი, იმიტომ რომ ვაგვიანებდი ხოლმე ბევრ ადგილას. აქ ხო ამ ყველაფერს რო ვუყურებ. აქ ვუყურებ, რომ ჩემზე არის დამოკიდებული ძალიან ბევრი ადამიანის სამუშაო პროცესი. საკუთარ თავს ვერ ვაძლევ ამის უფლებას. მეც წუთი წუთზე, წამი წამზე, ესე ვარ. ძალიან კარგია ეს ყველაფერი და ბოლოსკენ მივდივართ უკვე. საკუთარ სიბერეზე თუ გიფიქრია, როგორ ხედავ? კი, ძალიან ხშირად ვფიქრობ. როგორია? ძალიან მაგარი, ძალიან ტკბილი, თბილი, მშვიდი. ისევ ჩემს ოჯახის წევრებთან ერთად, ჩემს მეუღლესთან ერთად, შვილებთან ერთად და შვილიშვილებთან ერთად. სად? საქართველოში. დარწმუნებული ვარ, მაყურებელი ძალიან დაატყდა შენი მოსმენით, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი სიამოვნება
იმ მიდგომის იმ დამოკიდებულების მოსმენა ჩემთვის ამ შემთხვევაში როგორც ადამიანისთვის ვინც კითხვებს ამ სამგადაცემაში ამის ყოველფრის აღქმა და მე დარწმუნებული ვარ მაყურებელმა ამით ძალიან დიდი სიამოვნება მიიღო. მადლობა რა თქმა უნდა ამისთვის დღევანდელი დღისთვის და რას ეტყოდი ჩვენს მაყურებელს იმედის მაყურებელს. მადლობა არის სიტყვა რომელსაც ყველაზე ხშირად ვიღენებ. მადლიერება ძალიან მიყვარს. მადლობა მინდა გადავხადო პირველ რიგში დავიწყებ ჩემს ოჯახის წევრებს. გვერდით დგომისთვის. გულშემატკივრობისთვის, სტიმულის მოცემისთვის, განსაკუთრებით ჩემს მეუღლეს. იმიტომ რომ ის რომ არა, არ ვიცი. და ის რომ არა და ჩემი ოჯახის წევრები რომ არა, მე აქ არ ვიქნებოდი. და მე არ გავაკეთებდი იმ რაღაცებს, რაც ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს. დარწმუნებული ვარ ძალიან ამაყობს შენით. ნახე იმ სიყვარულით, რა სიყვარულითაც გამზარდეს და იმ ყველაფრისთვის ეს არის ჩემი მადლიერება მათდამი. ამით შემიძლია რომ მადლობა გადავხადო ჩემს ოჯახის წევრებს. ძალიან მაგარი ამის ამბავი. ეს არის ჩემი მიზანი, რომ აი ყოველთვის იმას ვფიქრობ, აი ყოველი ჩემი გადადგმული ნაბიჯი ძალიან ბევრჯერ ნაფიქრალია, ხო ხვდები? უნდა წაადგეს ჩემს ოჯახს. რაც დარწმუნებული ვარ, ისედაც ხდება და ყველანაირი რევერანსის გარეშე გულწრფელად გეუბნები. მე ვხედავ რომ და ალბათ არა მარტო მე რომ შენ აძლევ ნამდვილად ამის საფუძველს. კი, როგორც ამბობენ, ესეა და ძალიან ბედნიერი ვარ ამით. მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ჩემს გულშემატკივრებს. ნაცნობებს, უცნობებს, იმ ხელას ითბოს ღებულობ და იმ ხელას სიყვარულს ძალიან მადლიერებს. მართლა გეუბნები ყველას. დაწერილი ერთი სიტყვაც კი, ხო? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როცა შენი ოჯახის წევრები, შენი თანამოქალაქეები, შენი ქართველები და არა მხოლოდ უკვე შენ დამაყობენ ძალიან მაგარი შეგრძნება. მადლობა მინდა კიდე გადავხადო ჩვენს ემიგრანტებს. ო ყველაზე თბილებს, აყვარლებს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი ჩემთვის. ემიგრაცია, იმიტომ რომ ეს გავიაზრე, იცი როდის ზუსტად მახსოვს, ვიყავი 14 წლის. აჰა. როდესაც ანსამბლით წავედით გასტროლზე საბერძნეთში. მანამდე არ მქონდა ეს ყველაფერი გააზრე, ან ემიგრაცია რა იყო, ან ეს ქვეყნის ესეთი სიყვარული და იქ ეს იყო ეს გარდამტეხი რაღაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში. მოვიდნენ ქალბატონები. და რა თქოს, ნოეცი, თუ შეიძლება რომ ჩაგეხუტო, იმით რომ საქართველოს სუნი გაქო. წარმოგიდგენია? ავტობუსში რითიც ვიყავით, იქ შემოდიოდნენ. აქაური ჩვენი ემიგრანტები თუ გეკონტაქტებია, თუ გაქვს ან ურთიერთობა? როგორ ისეთ წერილებს მწერენ, ისეთ წერილებს მწერე, რომ ეხა ძლივს ვიკავებ ემოციებს. შეგიძლია რომ წაგვიკითხო ერთი წერილი. ტელეფონში გეკითხები. კი. წაგვიკითხე. მოდი შენ წაიკითხე. მოდი. აი, აი ხა ბოლო. ნანუკა, ჩემო ლამაზო შვილო, როგორ ხარ? არ ვიცი, სიტყვებს ვერ პოულობ, შენ უფლისგან დიდი საჩუქარი ხარ ჩვენთვის, ღირსეული ქართველები საქართველოსთვის. მარგალიტი ხარ ჩემო თბილო საოცარო ნიჭიერო, შენს ნამღერ იავნანაზე რომ ამატირე. როგორც ემიგრანტი, როგორც დედა ვიტირე, მაგრამ ეგ შენგან წამოსულმა ტკბილმა სიტყვებმა სიმღერა მიმანიშნა ჩვენ ქართველი დედები ძლიერები ვართ და ყველაფერს შევძლებთ. მე ამაყები ჩემო კარგო შვილო, შენც ემიგრანტი ხარ, შვილი შორს არის შენგან, ვიცი შენთვისაც ძნელია დედი, მაგრამ ჩვენ ქართველი დედები საოცარი ძლიერები ვართ. უფალმა დაგილოცოს შენი ლამაზი ფერია, შენი საყვარელი ოჯახი.
çema gogok osni geperebi gulshi gixuteb çema lamazo nanuka avo tsalim bevri tserili mogdis eseti madloba ro mometsashveleba ro chveni maqurebulistvis damekitkha ari rame iseti temarazes gindoda ro kide gvesaubro da gaviart aba aris madloba minda eseve gadauxato rejisors da prodyusereps imitom rom momtsashveleba წარმომეჩინა სერიალში, თურქულ სერიალში, მე არ მახსენდება მანამ მომხდარ იყოს ესეთი რაღაცა. წარმომეჩინა ქართული ცეკვა, ქართული სამოსი, ქართული სიმღერა, ქართული ენა. მადლობა მათ ამისთვის მართლა. იმიტომ რომ სახელიც კი შემინარჩუნეს. სახელიც კი ქართული მქვია. ნანა სერიალში. კი. დაახლოებით 30 ქვეყანაში გადის ეს სერიალი და სარგებლობს ძალიან დიდი პოპულარობით და შესაბამისად ამდენ ქვეყანაში ხედავენ ამ ყველაფერს და ძალიან დიდი დაინტერესება წამოვიდა იცი რატო ამბობ ამას გულშემატკივრები ბრაზილიიდან ესპანეთიდან არაბი გულშემატკივრები წერილი რომ მოგდის ხო ხვდები რომ ნათარგმნია ხო სპეციალური Google-ის პროგრამით ხო არეულ და ანუ რამხელა პატივის ცემას უგორძნობ თარგმნიან და მწერენ ქართულად. რამაგარი რამეა ეს უკვე. ზარმაგარი. კარგია, ძალიან მიხარია ამდენი პოზიტივი რო არა შენს გარშემო და გისურვებ რომ სულ ესე იყოს. და ყველა შენ ჩანაფიქრი რომელსაც ბოლომდე არაჟღერებ მაგრამ ალბათ წორსაჩვები აქ სრულებოდეს ბოლომდე. ღვთისყალობით. ღვთისყალობით. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.